კანონიერი ქურდები. თუ შეერთებულ შტატებში საკმაოდ ცნობილია ასეთი ინსტიტუტი, როგორც არის მაფია, საქართველოში და ყოფილ საბჭოთა კავშირში უფრო ცნობილია კანონიერი ქურდების ინსტიტუტი. კანონიერი ქურდები არსებობენ საბჭოთა კავშირში ამ ქვეყნის, ესე იგი, დაარსებიდან და პრაქტიკულად 20-იანი წლებიდან უკვე ცნობილია ინსტიტუტი, კანონიერი ქურდის ინსტიტუტი. ქართველებიც ყოველთვის აქტიურად მონაწილეობდნენ ამ ქურდულ საქმიანობაში და კანონიერი ქურდების შორის საკმაოდ ბევრი ეთნიკური ქართველია. დღესაც ეს სიტუაცია შენარჩუნდა და ქართველები საკმაოდ აქტიურად მონაწილეობენ ყოფილ საბჭოთა კავშირის ბევრ რესპუბლიკაში, მათ შორის რუსეთში, სადაც ასობით კანონიერი ქურდი ახორციელებს თავის საქმიანობას. რა არის კანონიერი ქურდი და რატომ ასეთი უნიკალური ინსტიტუტი შეიქმნა ყოფილ საბჭოთა კავშირში და რა უწყობდა ხელს და რამდენად ეს ინსტიტუტი აქტუალურია დღესდღეობით? გეტყვით, რომ ეს ინსტიტუტი შეიქმნა და, ესე იგი, გაძლიერდა საბჭოთა კავშირის ეგრეთ წოდებული ლაგერების ბანაკის სისტემაში, ანუ პენიტენციარული სისტემა საქართველოში, როგორც მთლიანად საბჭოთა კავშირში, შედგებოდა ბანაკებისგან. პირობები და არსებობი იქ იყო საკმაოდ მძიმე და ადამიანებს ამუშავებდნენ, ანუ არსებობდა გეგმა და გეგმის შეუსრულებლობა მთავრდებოდა საკმაოდ მძიმედ. მილიონობით პატიმარი 30-იან წლებში სხვადასხვა მიზეზით იყო, ესე იგი, მიყვანილი და, ესე იგი, გასამართლებული ციხეებში და ლაგერებში და ამ სისტემაში ჩამოყალიბდა ამ კანონიერი ქურდების ინსტიტუტი, რომელიც თავისი ტრადიციებით, ესე იგი, უფრო ღრმად რუსეთის იმპერიის რაღაც გარკვეულ, ესე იგი, დანაშაულებრივ დაჯგუფების ტრადიციებს მიყვება. რა არის კანონიერი ქურდი და რატომ თავის თავს ესენი ეძახიან კანონიერ ქურდს? პირველ რიგში ეს არის ჯგუფი, რომელიც შედგება ეგრეთ წოდებული პროფესიული დამნაშავეებისაგან და მაგათ აქვთ თავისი ეგრეთ წოდებული კოდექსი. ეს კოდექსი დაუწერავია, მაგრამ არსებობს, ესე იგი, ასეთი უტყუარი მონაცემები, რომ ისინი საკმაოდ მკაცრად იცავენ ამ კოდექსის ყველა პუნქტს. პირველი პუნქტი ამ კოდექსის არის, რომ როგორც იტალიურ მაფიაში გაუცემლობის, ანუ, ესე იგი, ინფორმაციის არ გაცემისა. ეს ეგრეთ წოდებული, ესე იგი, ფორმა, რომელიც აძლევს საშუალებას დამალონ დანაშაული და ინფორმაცია ამ კონკრეტულ დაჯგუფებებზე არ უნდა დავიდეს ამ დაჯგუფების ფარგლებს გარეთ. მეორე, რომ არავითარ შემთხვევაში კანონიერი ქურდი არ თანამშრომლობს ხელისუფლებასთან და სახელმწიფოსთან. ანუ კანონიერ ქურდს არ აქვს იმუშაოს სახელმწიფოზე, მიიღოს ჯამაკირი ხელფასი და კანონიერი ქურდი არ არის ვალდებული სახელმწიფოს წინაშე მოიხადოს იგივე ჯარი, ან, ესე იგი, შევიდეს რაღაც გარკვეულ სამოქალაქო ურთიერთობებში, როგორც არის ქორწინება. კანონიერი ქურდისთვის ოჯახი და კანონიერი ქურდისთვის, ესე იგი, მთლიანი სამყარო არის შემოფარგლებული ქურდული დაჯგუფების ინტერესები და კანონიერი ქურდი გრძნობს თავის თავს მშვიდად და, ესე იგი, დარწმუნებულად მხოლოდ თავის დაჯგუფებებში. კანონიერ ქურდებს აქვს თავისი მოთხოვნები და გაერთიანებული არიან ლიდერების გარშემო და ამ ლიდერებს აქვს საკმაოდ ფართო უფლებები და ამ უფლებებს აქტიურად იყენებენ. ქურდული სამყარო 30-იან, 50-იან წლებში იყო სერიოზულ კონფლიქტში ხელისუფლებასთან. ერთ მხრიდან ხელისუფლება მხარს უჭერდა კანონიერი ქურდების
არსებობას პენიტენციარულ სისტემაში, რადგან არსებობდა გეგმა და ადამიანებს უნდა ემუშავა და ეს გეგმა შეესრულებინა და კანონიერი ქურდები უწყობდნენ ამას ხელს თავისი დაჯგუფების მეშვეობით, ანუ აიძულებდნენ სხვა პატიმრებს ემუშავათ. მაგრამ სხვა მხრივ ეს იყო დამოუკიდებელი დაჯგუფება, რომელიც სტალინის ეპოქაში იყო პრაქტიკულად ესე იგი უნიკალური, რადგან სხვა ყველა დამოუკიდებელი აზრის გამომთქმელი ადამიანები და ჯგუფები არ არსებობდა. ამიტომაც 30-იან 50-იან წლებში კანონიერი ქურდები საკმაოდ აქტიურად იყო, ესე იგი, მოხდნენ რეპრესიების ქვეშ, და მაგრამ ყველაზე სერიოზული დანაკარგი ქურდებმა განიცადეს მეორე მსოფლიო ომის პერიოდში, როდესაც ხელისუფლებამ აიძულა ქურდები საკმაოდ დიდი ნაწილი წასულიყო და ესე იგი ებრძოლა ფაშიზმის წინააღმდეგ. ამ პერიოდში უმეტესი ნაწილი ქურდების, რომელიც ამ პერიოდში იყო 50,000, სხვა პატიმრებთან ერთად იყო ეგრეთ წოდებული შტრაფ ბატალიონებში, ესე იგი, ორგანიზებული, და ამათი საქმიანობა საბოლოო ჯამში, ესე იგი, საომარ მდგომარეობაში აქტიური მონაწილეობა შეამცირა მაგათი რაოდენობა 80%, და დაბრუნდა მხოლოდ 10,000 ამ უზარმაზარი ადამიანების რაოდენობიდან. უნდა გითხრათ, რომ 60-იან წლებში ეს დევნები ესე გაგრძელდა, მაგრამ კანონიერებმა ქურდებმა შეძლეს, ესე იგი, საკმაოდ ეფექტურად წინამდებობა გაუწიონ საბჭოთა კავშირის ხელისუფლებას და 80-იან წლებში მოხდა მაგათი აღორძინება. ანუ კანონიერი ქურდებმა, როგორც ერთ-ერთმა ორგანიზებულმა ძალამ ყოფილ საბჭოთა კავშირში, შეძლო ესე იგი გაერთიანებინა თავისი ძალები და აქტიურად მონაწილეობა მიიღო ამ საბჭოთა კავშირის ქონების, ესე იგი, განაწილებაში. და 80-იან 90-იან წლებში, როდესაც საბჭოთა კავშირის ხელისუფლება შემცირდა, მოხდა რამდენიმე კანონიერი ქურდების ეგრეთ წოდებული შეხვედრა სხოტკას ეძახდნენ და იქ იყო მიღებული ახალი კანონები და მოხდა რეფორმირება ქურდული საზოგადოებისა. ამ რეფორმებში მოხდა პირველ რიგში უფლება აქტიური მონაწილეობა მიეღოთ ბიზნესში. ქურდებმა აქტიურად, ესე იგი, ჩაერთნენ სხვადასხვა ტიპის ბიზნესში, მათ შორის დაფინანსებით, მონაწილეობით ან მთლიანი, ესე იგი, მფლობელობით ამ ბიზნესისა. და ამასთან ერთად ქურდებმა შეძლეს, ესე იგი, რეკეტის მეშვეობით 80-იან 90-იან წლებში ხელში ჩაიგდოთ საკმაოდ ბევრი ბიზნესი, ეგრეთ წოდებული კოოპერატივის ბიზნესები, რომელიც იყო სრულიად დაუცველი და ხელისუფლებას არ ჰქონდა საშუალება ამათი დაცვისა. და ესე იგი, ამ პერიოდში გაძლიერდნენ და მოხდა, ესე იგი, საკმაოდ სერიოზული კაპიტალის დაგროვება. ამასთან ერთად კანონიერი ქურდები შევიდნენ, ესე იგი, საკმაოდ, ესე იგი, დაძაბულ ურთიერთობებში სხვა კრიმინალურ დაჯგუფებებთან, როგორც იყო ეთნიკური ჩეჩნური დაჯგუფებები და სხვა ჩრდილოეთ კავკასიის დაჯგუფებები, ეგრეთ წოდებული ბესპრიდელშიკების რუსების დაჯგუფებებში, რომლებიც, ესე იგი, აქტიური წინამდებობა გაუწიეს და 90-იან წლებში ქურდული საზოგადოების დიდი ნაწილი იყო პრაქტიკულად განადგურებული. ამ ომებში ძალიან ბევრმა კანონიერმა ქურდმა, ესე იგი, მიიღო ან მძიმე ჭრილობები, ან საერთოდ, ესე იგი, იყო ლიკვიდირებული, და ეს პერიოდი იყო ძალიან მძიმე კანონიერი ქურდებისთვის. მაგრამ 80-იანი წლების ბოლოს, როდესაც, ესე იგი, ეთნიკური დაჯგუფებები დასუსტდა, იგივე რუსეთის და სხვა ქვეყნების ხელისუფლებამ აქტიური ბრძოლა დაიწყო ამ ეთნიკური დაჯგუფებების წინააღმდეგ, ძალადობრივი დაჯგუფებების წინააღმდეგ, კანონიერმა ქურდებმა ისევ გამოიყენეს თავისი ნიშა და საკმაოდ ბევრი
ბიზნესის ხელში ჩაგდება მოახერხეს. რამდენიმე ცნობილი პიროვნება მოქმედებდა ამ პერიოდში ყოფილ საბჭოთა კავშირში და მათ შორის მოსკოვში, სადაც იყო დიდი კონცენტრაცია კანონიერი ქურდების და ავტორიტეტების. ყველაზე ცნობილი და ყველაზე მდიდარი და გავლენიანი პიროვნება ამ პერიოდში იყო ოთარ კვანტრიშვილი, რომელიც 90-იან წლებში საკმაოდ სერიოზული ესე იგი დაჯგუფება შექმნა, მათ შორის ეს დაჯგუფება, ამ დაჯგუფებას ჰქონდა როგორც ლეგალური, ასე არალეგალური, ესე იგი საქმიანობის ფორმები და შეძლო ხელისუფლებასთან გარიგებულიყო და საკმაოდ დიდი კაპიტალის შოვნა. აქტიურად თანამშრომლობდა ბევრ ცნობილ პიროვნებასთან, მაგრამ 1993 წელს კვანტრიშვილი იყო მოკლული აბანოსთან, სადაც იქ ძირითადად ესე იგი იყო მაგას ჰქონდა იქ ეგრეთ წოდებული შტაბინა, სადაც დღე გამოშობი დადიოდა და იქ ხდებოდა ბევრ ადამიანს და წყვეტდა საკმაოდ ბევრ საქმეს. იყო მოკლული და ეს საქმე გაიხსნა მხოლოდ რამდენიმე წელის წინ, ანუ 10 წელიწადზე მეტი გავიდა და გაირკვა, რომ ერთ-ერთმა მოსკოვის დაჯგუფებამ რაღაც პრობლემები ჰქონდა კვანტრიშვილთან და გადაწყვიტა ეს პრობლემა ადვილად, ანუ გამოიყენა შაშხანა და ესე იგი სამი გასროლით, ესე იგი კვანტრიშვილი იყო მოკლული. აგრეთვე საკმაოდ ბევრი სხვა კანონიერი ქურდი, რომელიც დღე ბოლო პერიოდში ცნობილია ესე იგი საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. ერთ-ერთი მაგათგან არის შაქრო კალაშოვი, რომელიც დღევანდელ დღეს არ არის საქართველოს მოქალაქე, მაგრამ საკმაოდ დიდ ბიზნესებს ფლობს როგორც რუსეთში, ასე დასავლეთის ქვეყნებში. ბოლო პერიოდში სხვადასხვა ოპერაცია ჩატარდა ევროპის ქვეყნებში, მათ შორის ესპანეთში, სადაც ცხოვრობდა კალაშოვი და იყო დაკავებული და დღევანდელ დღეს ამბობენ, რომ ეს ადამიანი არის ადამიანს აქ მისჯილი დაახლოებით 6-7 წელი და კალაშოვის საქმიანობა იყო შეფასებული როგორც ორგანიზებული დაჯგუფების ლიდერი, როგორც ფულის გათეთრების და ადამიანის უკანონო მიგრაციის ხელშემწყობი და ორგანიზატორი. აგრეთვე ასეთივე ცნობილი და დღევანდელ დღეს დაკავებული პიროვნება რუსეთში არის დაკავებული, არის ონიანი, რომელიც ცნობილია იგივე კრიმინალური საქმიანობით და ბოლო პერიოდში ფლობდა საკმაოდ ბევრ ბიზნეს, ძალიან მჭიდრო თანამშრომლობდა კალაშოვთან და სხვა კრიმინალებთან და არის ცნობილი ერთ-ერთი ნათლი მამა ყოფილი საბჭოთა კავშირის ორგანიზებული დანაშაულებრივი დაჯგუფებების. ამ თემატიკაზე არსებობს საკმაოდ საინტერესო ლიტერატურა, მათ შორის იმ წიგნში, რომელიც მე გამოვაქვეყნე 2009 წელს და უფრო ვრცლად და დაწვრილებით თქვენ შეძლებთ გაეცნოთ ამ ინფორმაციას რობაქიძის უნივერსიტეტის ვებგვერდზე, სადაც იქნება დადებული PowerPoint პრეზენტაციები. აგრეთვე თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ ელექტრონულ ვერსიას მონოგრაფიის კრიმინალური კანონიერი ქურდების საქართველოში, ან ესე იგი დაესწროთ ლექციებს და გაიაროთ კურსი რობაქიძის უნივერსიტეტში. მადლობთ ყურადღებისთვის.